გარკვეული სიკვდილიდან ჩვენ ღმერთმა გამოვიხსნა მისი ჯვარცმით, მისი სიყვარულით, მისი მოსვლით და მისი იმ ცხოვრების წესით, რაც მოგვეცა. აი როგორც ქრისტემ გაიარა, მოითმინა, თავი დაიმდაბლა, შეურაცხყოფა მიაყენეს, ყველაფერი გაიარეს, სწორედ ეგ არის ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება და ჩვენი ჯვარი. ცოლფრობაშიც, სიყვარულშიც, ერთობაშიც და არა კბილი კბილის წინ. არა, ეს ერთმანეთს უნდა ვაპატიოთ, უნდა შეურიგდეთ. ხო და აი ეს არის ჭეშმარიტი სიყვარული და არა მე. მე ეს მინდა, მე ის მინდა, მე ასე მინდა, მე ისე მინდა, მე იქ მინდა, მე აქ მინდა და ეგ არა. ჩვენ რა ქრისტეს რა უნდა. აი ეს უნდა გვინდოდეს და გვწყურდეს. ეს როცა მოგვწმინდება და მოგვწყურდება, უკვე ყველაფერი დაალაგდება და ყველაფერს მოგცემს უფალი, რის ტვირთვასაც, რის ასე რომ ვთქვათ, ატანასაც შევცვლით. ასე რომ ღმერთმა დაგვლოცოთ და გაგაძლიეროთ. შემდეგში რომ მოგზანდებით, თან ერთად ამოხვალთ და ერთიც შეგიწყალეთ და ხო, მე ჩვენ ჩავდივართ ეხლა და ზევით ავდივართ.